მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. აი ეს. გამოიწერეთ აროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მიმდინარეობს აროს საჯარო გაშლა და ჩვენ ვისაუბრებთ მიმდინარე კვირაზე. წყალქვეშა დინებებზე, რაც უნდა გაითვალისწინოთ. Agretve გამოწვევებზე, რა სითხოვს სამყარო თქვენგან, როგორ უნდა მოიქცეთ ამ კვირას და ასე შემდეგ. Რა მოდის თქვენ ცხოვრებაში, რა გადადის, რა მიდის წარსულისკენ, ვნახოთ. Კვირა, მთელი კვირა, ზოგადად როგორ ჩანს მთელი კვირა თქვენთან მიმართებაში. 1 2 3 აი ნახეთ სამყარო ითხოვს თქვენგან როგორც გამოწვევა. სამყარო ითხოვს თქვენგან მეტ აქტიურობას, მეტ აქტივობას, მიზანდასახულობას და რომ შესვენების დრო არ არის. თქვენ საჭიროებთ რაღაცა, იცით, თქვენი სულის განვითარებისთვის საჭიროა კიდევ გამოცდილებები, ცხოვრებისეული გამოცდილებები. და აი ნახეთ ცეცხლოვანი რაინდი როგორ მიაგელებს ცხენს. ეს არის ტიპიური ადამიანი, რომელიც არ უშინდება არანაირ განსაცდელს. მას აინტერესებს ცხოვრებაში ყველაფერი. შეიძლება ითქვას ცეცხლზე თამაშება და ეს საინტერესო თამაშია. ეს არის საინტერესო. ეს ადამიანი ცხოვრობს და არ არსებობს. Არსებობენ ისინი, რომლებიც იმალებიან და რომლებიც სულ ფრთხილობენ ამას როგორ გავაკეთებ, შეიძლება ის დამემართოს. აი ამ ადამიანს კი არ ეშინია. ამ ადამიანს არ ეშინია, ნაბიჯებს დგავს, თუნდაც ეტკინოს, თუნდაც დაემართოს, მაგრამ მას გააზრებული აქვს, რომ ეს იქნება მისთვის ერთგვარი გაკვეთილი, მისი სულიერი განვითარებისთვის. ეს არის ბჭკვიანი ადამიანი. თუნდაც მარცხი მოუვიდეს, ამ მარცხსაც ღებულობს ძალიან მშვიდობიანად. მოდით ნახოთ ახლა რას მოგიტანთ ეს კვირა. შევხედოთ აბა. წარსულში გადადის რაღაც ძველ ურთიერთობას, აი წინა ურთიერთობასთან დაკავშირებული უსიამოვნებანი, რომელიც ვერა და ვერ მთავრდება. წარსულში გადადის და ეს ერთგვარი შვება იქნება თქვენთვის. აბა მომავალში რა ჩანს? მომავალში ჩანს თქვენი აი ესეთი, ნახეთ? თქვენი რაღაც წარმატება, წინსვლა, ნაბიჯების გადადგმა, წარმატებისკენ შემოკარგო და აგრეთვე როგორც წყალქვეშა დინებები კიდევ და კიდევ დაყვებათ პირად ურთიერთობაზე სევდა. თქვენ იყავით ძალიან ერთგული კონკრეტული პიროვნების მიმართ, მაგრამ მოხდა ესე, რას ვისავთ. მომავალი თქვენი. თქვენი მომავალი, იმისათვის რომ თქვენი მომავალი იყოს ძალიან ისეთი კარგი, ჰარმონიზირებული, ბედნიერი თქვენთვის, ჯერ ეს სივრცე უნდა გაასუფთავოთ, ეს აწყოს სივრცე. აუცილებელი პირობაა ეს, აწყოს სივრცე უარყოფითი ადამიანებისგან და აგრეთვე იმ აზრებისგან, რომელი აზრებით თქვენ მოგდით თავში. ანუ რა აზრებს გულისხმობთ? წარსულზე ნუ ფიქრობთ. რაც მომხდარა წარსულში, რაც გაუკეთებიათ თქვენთვის, ტკივილიანი წარსული გაუშვით თქვენგან და აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. ახლა ჩვენ ვნახოთ თქვენს მომავალში რა ხდება, რა ჩანს. რა ჩანს თქვენს მომავალში? კი ბატონო, აქ ჩანს წყალქვეშა დინებები. აი ესეთი თქვენი მოლოდინის რეჟიმი ჩანს, რომ ელოდებით ფინანსურ კეთილდღეობას. Da, bă, n-a hot, a kveșe vechi, tot ramdena, ceans finanțuri, ketil treoba, tventvis, i bat ono, ai n-a hot, materialuri, ketil treoba, finanțuri, bedinireba, nu, vistui srari, bedinireba, tven, e droba, kčir debat, finanțuri, ai sagit hebi, da, ai am sagit hebi, smogoare, bat, ceans. N-a hot, vinge, hmare, bat, vingit gat, kverdit, a bă, n-a hot, ce vechi, tot, ertil, i bat ono, gidgat, adamiani,
უпростоრად დაგიდგებათ. დაგიდგებათ ადამიანი, რომელიც დაგეხმარებათ ასე ვთქვათ, სამშვიდობოს რომ გადაგიყვანოთ მშვიდობიანად. Დასრულდება ეს მღელვარე პერიოდი, ეს სანერვიულო პერიოდი გადავა წარსულში და თქვენს დაისვენებთ და ამოისუნთქავთ შვებით. Და მადლობა უთხარით სამყაროს, რომელმაც გამოგიგზანათ ეს პიროვნება, რომელიც გვერდით გიდგებათ. Გიდგათ მომავალში. Და მინდა გითხრათ კიდევ რომ აი მომავალში, სადაც თქვენ აღმოჩნდებით აი მშვიდობიან ადგილას, ხო? Ამ ადგილას თქვენ გაქვთ პერსპექტივა. Perspectiva, რომ წამოიწყოთ ახალი საქმე. Სევდა, დეპრესია, ფიქრები, ეს ყველაფერი წარსულში რჩება. Აი დასუსტებულია, ნახეთ. Აქტუალობას კარგავს აი ეს თემა. Დეპრესიის დრო აღარ არის და რა მაგარია, მოდის 10-იანის მონეტები. Ოხო. 10-იანის მონეტები, ეს არის სერიოზული გამოწვევა და გამაფრთხილებელი არკანი, რომ თქვენ გელოდებათ უზარმაზარი წარმატება და ძალიან დიდი ბედნიერება, რომელმაც შეიძლება სერიოზული რყევები გამოიწვიოს თქვენ ცხოვრებაში. Ანუ რაც გულისხმობ, როცა დიდი წარმატება მოდის შემოკარგებო, იქვე არის წალკოშა დინებებიც, ანუ ეშმაკსაც ძინავს იქვე. Და შეიძლება ახლა თქვათ, რომ მოვიდეს წარმატება და მე ვიცი რასაც ვუზავ ამ ეშმაკს, მასე არ არის. Ისე შემოიპარება და ისე ეცდება რომ რაღაცნაირად ჩდილი შემოიტანოს ამ თქვენს ბედნიერებაში, რომ ვერც მიხვდებით გესმით, ამიტომ ძალიან დიდი სიფხიზლეა საჭირო, ცოტა ილაპარაკოთ ამ თქვენს ბედნიერებაზე, რომელიც ღვთისმადლია და მოკლედ თქვენთვის იმუშავეთ. Ცოტა ილაპარაკეთ, ბევრს არ გაუმხილოთ ეს ამბავი, ბევრთან არ გაარჩიოთ ეს საკითხი. Ეს არის თქვენი საქმე, ეს არის სამყაროდან საჩუქარი და რომ არ მოგიმრავდეთ შურიანი ადამიანები და მათგან რომ არ წამოვიდეს ეს ნეგატიური ენერგიები, ამიტომ გაუფრთხილდეთ აი ამ ღვთის მადლს, რომელიც გექნებათ თქვენ, რომელიც მოდის თქვენთვის. Ეს აქ დავდოთ. Მოდით ვნახოთ რა შედეგით, როგორ განვითარდება აი ეს ყველაფერი. Როგორ განვითარდება ეს ყველაფერი. Აქ უფრო ჩანს რა იცით. Აქ ყველაფერი ჩანს, აი რომანტიკული ურთიერთობის გამოსწორება ჩანს. Აქ ჩანს კიდევ ფინანსური საკითხების გამოსწორება ჩანს. უძრავი ქონება. Ბევრი რამე, ბევრი რამე. Უძრავი ქონება, რომელიც ჩადებული გაქვთ ბანკში, იმისი გამოსყიდვა ჩანს. აი ესეთი რამეები. ნახოთ აბა თქვენი წარმატება აი ამ ფონზე როგორ ჩანს, როგორ გამოიყენებთ ამ საკითხს. თქვენ მართალია შეუმდგარი პიროვნება ხართ, მაგრამ იმედია, რომ გაითვალისწინებთ ამ რჩევას და სერიოზულად მოიქცევით. Თქვენთან გადის, თქვენგან გადის ადამიანი და ზურგს გაქცევთ. Ვინ არის ეს? Თუ შეიძლება უკვე გავიდა კიდევაც. ზურგს გაქცევთ, აბა ნახოთ თქვენი დარდი ამ პიროვნებაზე. ეს სავარაუდოდ სექსუალური პარტნიორი იყო, იმიტომ რომ დაკავშირებულია აი ამასთან, კვერთხებთან. ეს არის სურვილი და ლტოლვა. Сексуальный партнёр, რომელიც გავიდა თქვენგან, მაგრამ ნახეთ რა ხდება, სამყარო თითქოს ბონუსებს გიგზავნით იმისათვის, რომ თქვენ ასე თუ ისე დაზარალდით. ვიღაცა გავიდა თქვენი ცხოვრებიდან და ამან გული გატკინათ, ხო? Амитом თქვენ გიმართლებთ ფინანსურად და ამოვიდა აი ეს. Და ნახოთ აი ამ ფონზე როგორ ხედავთ თქვენ. როგორ ხედავთ, ოჰო, რა საინტერესოა. მომავლიდან მოდის ახალი ურთიერთობა, შეყვარებულები. Ახალი ურთიერთობა, რომელიც დაიწყება სავარაუდო დისტანციურად, ალბათ სოციალური ქსელიდან საუბრებით. ნახოთ აბა შევეკითხოთ ერთი რა განვითარება ექნება ამას. რა განვითარება ექნება? სავსებით შეიძლება რომ პარტნიორი, რომელიც გამოგიჩნდებათ თქვენ, იყოს აი ესეთი პიროვნება, რომელიც სერიოზულად დადგება აი ამ ურთიერთობაში.
seriozulat dagetkebat gverdit. Apa shevkhedot. Saintereso tsalian. Rogorc imperatori. Rogorc imperator, rogorc chans es gashlari kalbatonebisvis. Rogorc imperatori katsi ise chans da icit rogori periodi modis tken tskhovobashi. Rogorc piradi urtiertobis motsesrigebis, finansuri sakitkhebis dalagebis, ai qvelanairat qvela qoveli mkhridan xdeba dalageba da motsesrigeba. Aba erti ma intereseps tkveni tsarsuli. Moklet rom gadavkhedot imitom rom ekhla ro amkhela bedinireba modis ragatsis dabalansebis khardze khteba es qvelaperi kho erti ma intereseps tsarsuli rogori chans tkveni tkveni tsarsuli opa tkveni tsarsuli ai aseti chans vin iqo es pironeba an situatsia es iqo situatsia demonia movida demoni es ari energiebi negativuri energiebi romelic adamians, ase vtkvat, damokidebuli xteba adamiani masse, svadasva ragatseebs, ai magalitad zogi narkotikzia damokidebuli, zogi alkoholze, zogi zalian sheqarebulia, esets damokidebuleba da akats demonis kheli urevia tken tsarmoidginet. Zogi razia damokidebuli da zogi razi. Zogi totalizatorzea damokidebuli. Ai tsarsulshi chanxart tven ragats asetnairat, itsit? Ai ragatsaze khart damokidebuli. Ragatsaze chanxart damokidebuli. Ase tsaigitkhat arom tkveni tsarsuli. Magram qolo shemtkhovashi tken am situatsiidan zalen iseti gakvetili miiget da gansatsdeli miiget, es qvelaperi chabarda tsarsuls da მომავლიდან მოდის ის რაც გითხარით. კი ბატონო, აი გამოწვევები, სამყარო გირჩევთ რომ თქვენ შედგათ ნაბიჯები აი იმ სიტუაციაში რომ ეც არის თქვენი. ნუთ გახართ შიშით, ეს არის თქვენი სიტუაცია, თქვენია. თქვენ შეგიძლიათ ამ სიტუაციის განვითარება და მოკლედ ამ სიტუაციაში ყოფნა და მშვენივრად იგრძნობთ თავს. Samgaro geunebat rom gabede da sheabije. Ai eseti situatsia. Tken rom sheabijebt am situatsiashi miigebt imas, rats gachvenet. Ai nakhet. Ai amas. Amas miigebt. Tumtsa amastan dakavshirebitats kitkharit rom siptkhilit unda gaiarot ai es period, es palas, es ari tsarmatebis palasas simshvidit. Ah, kide gamochta es vin aris. Es sheileba es matvis visats dedoba unda, patara biji gamochta, da es rogorc samparosgan minishneba samomavlot. Modit, shevekitkhot. Ese igi chven saubrobt razze kviris perspektivebze. Kho esia kviris perspektivebze. Apa vnakhot visats dedoba unda. Da ojakhebis tema, rogor chans mindinare kviras. Მიმდინარე კვირას როგორ ჩანს თქვენი დაოჯახების საკითხი ნახოთ. მიმდინარე კვირას როგორ ჩანს თქვენი დაოჯახების საკითხი. ამოვიდა ესეთი რაღაცა ინფორმაცია რომელიც არის დაფარული დაფარული. დაოჯახების თემას რატო უყურებთ ასე არასერიოზულად? რწმენა გაქვთ დაკარგული? რწმენა გაქვთ დაკარგული? აი ნახეთ, არჩევანის გაკეთება გიჭირთ. ორი კვერთხი, ორ კვერთხთან ერთად ამოხვედით. ვერ აკეთებთ არჩევანს, რა ქნათ, წინ გადადგათ ნაბიჯი თუ თან უკან იყურებით. უკან ყურება არაფერს არ მოგცემთ თქვენ და წინ გადადგით ნაბიჯი. აი ნახეთ, წინ გადადგმული ნაბიჯი რას მოგიტანთ? Წინ გადადგმული ნაბიჯი მოგიტანთ წარმატებას, ძალიან კარგ ახალ გზას, რაღაც ახალი გზა გაიკვალება თქვენთვის და ეს იქნება ბედნიერების გზა. ასე რომ შემოკარგებო წინი ყურეთ, ეს არის ღვთის შეწევნა. ნახეთ სამყაროდან ხელია გამოწვდილი, ხედავთ, ხელია გამოწვდილი და თქვენ გაწვდით ამას მონეტას. Magram am შემთხვევაში am მონეტაში იგულისხმება ზოგადად ბედნიერება, წარმატება, ხენა თქვენთვის. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის შემოკარგებო.
Mi-a gătit o priet cărge informația. Te țin visa opret mama valic viris sicetebse. Anu mîm dinare viris sicetebse. Da raunda gait valisinut isit skitharit. Cam o xate tu cani maglirba videos cam o da likeet titol tu cani like. Unisnovo vanesia. Cem tu istu cani tu ist aros tu ist aros arhist armate bagani tarbisuis. Răcea gheva personalul at aros gardis gâșlis surul tatui şegăxenet. Cem telefonis numers. Huti tschra, huti shvidi shvidi, sami otri sami. Vime oreb, huti tschra, huti shvidi shvidi, sami otri sami. Da mireke, da mi mesijet, da ut 4 sati, da tkven tu skavshalo daro. Tkveni ve shekit fuebse. Tkven am informacii tiknebit gaptkhilebuli, anu shei aragebuli. Minda gisurot jamteloba, bedinereba, kargat khopna da, huti shetseba konodet. Momaval shekvet ramde.